მოგესალმებით, მოგესალმებით ეთერშია კაცების შოუ. ძირითად ნაწილს ჩვენი შოუსი, მანამდე პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ დღეს, ჩაწერის დღეს, ანუ ეთერში მაყურებლებისთვის არ ვიძახი ამას, უკვე დააგვიანეთ. დღეს ჩაწერის დღეს არის ბატონი დავითის დაბადების დღე. ამასაც ასაკს არ ეკითხებიან. და სანამ არა კაცების შოუსა ვითქვი, რა უნდა დააყო, გთხოვთ შევავსოთ სასმისებს. არა, არა, სანამ ამ შევავსებთ სასასა და არა აქვს. სანამ შევავსებთ სასმისებს, მანამდე გთხოვთ რომ ჩააქროთ სინათლე. და ყველამ ერთად. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს დათოს დაბადების დღეა. აიცა? რაღაც სანთლები მე ცოტავა. ადგილი არ არის, იმდენი წლის გახდა. არა, ათეულების რაოდენობით არის. ჩავიფიქრო. მოიც არ გაფანტო მე წა. ჩავიფიქრო. აჰა. დაიწვა. იცადენა? ეგ შანსი არ არის. აჰა, სო. რამდენია ხელფასი? დიდი მადლობა. არაფრის, დიდი კოუზი მოუტანე. რამდენია? 2 4 6. აჰა, სანთლებს როგორ შეკპირდი შენ? მომეც გავტლიკო. 57 სანთლი დგინდოდა, მაგრამ დავთვალეთ სანთლები უფრო ძვირი ჯდებოდა ვიდრე ტორტი და ماشي კარგი გიქნიათ. როგორ გძნობ თავს, დათო? შეეშვი მაგას. ეგ იყო ორი თვის წინ დაბადების დღე იყო, ისევ ეს ტორტი იყო, ამიტომ დაანებეთ. ცა 34 წლის წინანდელი ტორტი. დიდი მადლობა. როგორ გძნობ თავს? როგორ გძნობ თავს? აი, რა ვიცი, ძალიან. ეხა უკვე გამხიარულდი. კარგად რა. 47 წელი. არა, 47 და უვიწყარი წელი. 47 წელი როგორია, იცი? აი, რო გეუბნებიან, რომ კიდე ერთი 47 წელი მოგვეოცესო და უკვე რომ არც იმას ჯერა ამის. შეხომით უმეტეს. რო დააცემინებდა მილიონიო და აი ეს ძილობის გული. კარგია. შენ რამდენ ხანში იქნები ჩემ ასაკში? 10 წელიწადში. აი 10 წელიწადში ვნახოთ როგორ იჭიკჭიკებ. თუ ნახავ კი. და თუ არ თუ ნახავო თუ ვნახავო რა თქვა? აღარ გესმის? არ გამოვიდა. დოსტოევსკი წერდა რომ 50 წლიდან იწყებაო ნამდვილი გაფურჩკნა მამაკაცს. რაღა დამჭირდა. ხო და ვისაც გჯერა დოსტოევსკის. ხო და არ მე არ მჯერა, იმიტომ თვითონ არ უცხოვრია მაგდენი. 50-მდე მოკვდა და მოკლედ გადავაგორეთ ახლა შენი დაბადების დღე და უფრო სერიოზულ თემებზე გადავიდეთ. ნუ ამ კვირაში ყველაზე აქტუალური რაც იყო, ეს იყო ბომბებზე ზარი. არ დამთავრდა. ჩვენთან იყვნენ 4 ჯერ იყვნენ ბომბი, უნდა ყოფილიყო წესით, მაგრამ ვერაფერი ვერ იყო. მე ტორტი რო შემოიტანეს მეშინო და 3-4 გამნაღველი არ შემოყო. გამნაღველი. ვეღარც მეტყველებს უკვე. რუსთავი ორში იყო, მაესტროში. ერთ დღეში მოვთხდი. მაესტროში დარეკეს, მე საქართველოს ბანკში იყო ზარი. აეროპორტში. პარლამენტში. გურიის სკოლაში. მოგონი ქარდა კონკრეტა ბავშვი რომელ სკოლაში იყო და ყველა სკოლა გამოყარეს კარგად. და ეხლა ის არის, ხო? ჩვენთან თავიდან ევაკუაცია გამოცხადა. მეორეჯერ ნელი ევაკუაცია, აი ისევ ბომბია, ხო არაფერი. მერე დაცვა მოვიდა და მოდი ერთი კაცურად ერთად ნახოთ რა მეყარდეს. მეოთხეჯერ ეს გარედან. არის რა მე? არა, ქავართელი დღეა, კაი და წავი. ჩვენთან გამნაღველები რომ მოვიდნენ, როგორ მომესალმა, იცი? ბომბა მშვიდობისა. ძაღლი მოიყვანეს ხო შეიძლება? მე მეგონა რომ ლაბრადორი იქნებოდა, მაგრამ არ იყო ლაბრადორი. თავიდან იყო ლაბრადორი, მაგრამ ისე გახდა ამ სირბილში. გამხდარი ლაბრადორი იყო.
ხო? საქართველოს ბანკიც თურმე ისეთი და ვერ გაიგო საათ შესასვლელი, საათ გამოსასვლელი რაღაცა. აა, იმ თავარს. ხო, თავარი ოფისი იყო. რა დიდი შანსია რომ კიდე იქ დარბის ის საქმე და გამოსასვლელი. შეიძლება დარჩა და რამე სესხზეა. არა, სესხზე არ არის. შეიძლება რაღაცა ძვალი აქვს უკვე განვადებით არის. და ლოკაუს გემრია. აა, ამერიკან ექსპრესი შეტანეს. ეგრე, ვიღაცა მონდომებული ისა, ხო? დამწყები თანამშრომელი. ეი, ნახე ძაღლი, მოიჭი ძაღლი, მე რა კაცო, ამერიკან ექსპრესი არ გინდა. ისეთ რა კარგი პირობები გვაქვს. ეს 800 ლარიანი აქვს, შეიძლება ყოველთვის იხდეს რა. მეტა კიდე რაზე დარეკავენ, ან თუ დარეკავენ? სად შეიძლება კიდე რომ დარეკავენ, რომ ბომბიო. წესით არასწორ ადგილებში რეკავენ, არ არის საინტერესო აქ, აქ. რაღაც ისეთ ადგილებში უნდა დარეკო, რომ ცოტა იხალისო შორიდან უღრებ, არა, აქედან საინტერესო ალბათ. ესაა მაგარი. ცალო, цирკში უნდა დარეკო და ჟონგლიორები რომ გამოვარდებიან. ან ზოოპარკში. და რომ გამოდენიან ამ ცხოველებს, ღმერთო მოეტანს. პანდუს ზერო არის. და ამდენი ცხოველის მაგივრად ერთი ძაღლი რო შეყავთ. ანაირი გართობა, ჩვენ ბავშვობაში სულ სხვა გართობა იყო. ერთი ტელეფონიც არ იყო. ჩვენ დროს არ, ჩვენ დროს ეკავდნენ სკოლაში, ოღონდ ის იყო უფრო მაშინ ის იყო რა, მოსაუდნელია მიწისძვრა იყოდნენ და დედამიწაზე ვერავინ ვერ აკეთებს მიწისძვრის პროგნოზირებას, მაგრამ მასშტაბებში ჯეროდათ და გამოყრიდნენ ყველა ბავშვებს გარეთ. დადგებოდნენ, არ არის. და შევიდა. და მაშინ ტექნიკური საშუალებები ბავშვის პოვნის უფრო არ არსებობდა, ხა იმ წუთში იჭერენ და მაშინ როგორ იჭერდნენ ისე ბავშვები რეკავდნენ და თან ტაქსაფონიდან რეკავდნენ მაშინ რა და ფაქტიურად შეუძლებელი იყო რა გაგეგობინე. სკოლა თქვათ 53 სკოლაში ბომბია, მესამე სართულზე აპირებს აფეთქებას მესამე გაკვეთილზე, ქართულზე, ქართულზე. საკონტროლოროა იმ დროს. როგორ უნდა დარეკონ, იცი ჩემი აზრით? არ უნდა დარეკონ, რა თქმა უნდა, თუ დარეკვა. ბომბი და რაღაცები კი არა. ხელფასები არ არის, უნდა დარეკონ. აი პანიკა მერენა ხელში. რა, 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 ამდენი ფაქტია გარდა. სიახლეები კიდე ქალაქში გვაქვს, გართობაც გველოდება, რეკლამები გადის, ჩინური цирკი ჩამოდის. ჩინელა, მართლა, მართლა. ჩემ ბავშვს უყვარს ძალიან цирკი და უნდა წავიყვანო აუცილებლად. მაგრამ საინტერესო კარგი განსხვავებული რითი იქნება. აკრობატები ყავთ კარგი, მე როგორც ვიცი რა ჩინელები. და ძალიან ბევრი. 400. ხო, ალბათ. ე, იმდენი ყავთ, რომ ვიღაცა რომ ჩამოვარდება და იტკენს რამეს. ეგრევე მე ორი არბის და ვერც სატყობ რა ჩამოვარდა. ხო, ის ბადეც არა აქვს გაჭიმული რა. არ ჭირდება. თან ვერც არჩევ თუ ერთნაირად ჩაიცვეს. ვინმე თუ ძირს და ეძნეყვა, მეორე რაღაც გაგართობს რომ ყურადღება გადაიტანო, იმას გაატრევენ და ახალი ოპ. არა, ფერით არ მომხდარ. კიდე ის აყავთ, ეს ჟონგლიორები როარი, ხო იცი? ეგელი პატრაჩინელებს ათამაშებ. პატრაჩინელები. მე პატრაჩინელი. ეს ხოველები. ია ფიზის ვინმე ის ნიფტირა. და თან თუ დაგივარდა თავისით გარბის წედი. ხოველების თავისებური ეყოლება. კი, პატრაჩინელი. ხოველები ჩინური რო ეკნებათ. უხარის ხო მეფხვი რა იქნება. მეფხვი გამოდის და ბეწვიროცული. ორ გამოსვლას ყოფნის. მარა იმდენი ვეფხვები ხო? სულია. ე დანია პირველი წყია. ან ბეწვიო, ან ღრუტუნებს. ღრუტ და ვეფხვია რა რო შეხედა ესეთი. და ზოლების მაგრად ყოფლები აქვს, ანუ არწყავები ახატია, რაღაც უცნაური. ან ზოლები აქვს, მაგრამ გარეცხვის მერე გადადის. კი, თეთრთან არ უნდა გარეცხო. ფერადებში უნდა ჩადო ერთად. ან ვეფხვი რო იმაში ცეცხლში გადახტება, იმას შვება, რა ქვია, იწვება. არა, ცეცხლი ჩინურია და არ წავს აბსოლუტურად. ცეცხლი თუხარის ხო და არ წავს. სახელებიც ცხოველები ჩაულებრი არ ეყოლება. ალბათ ეხო იაგუაზი. იაგუარი არ ეყოლებათ რა. მარტო თმა. ჩინური სახელები ხო რაღაცა ერთი, ერთი შეცვლილი. პეპხუი, პეპხუი ეყოლება. ტლოუნები და ის ზამბაზები. ჩვენ თბილისში რა მოეწონებათ ნეტა?
რომ გამოვლენ ალბათ მასაჟი. ჩინური მასაჟი კი. ჩინურ მასაჟს აუცილებლად გაიკეთებენ, ეგენ მონატრებულები. ну, ეგენ ერთს გაიხარებენ. ჩინური მასაჟის ხალხი, ხო? კი. წაგვიყვანეთ. ან წაგვიყვანეთ, ან აქ მაგარი პონტია დარჩით. აი, ბავშვები მაინც იხალისებენ ოქტომბერში. დიდები ხო სხვა რამეზე ვიხალისებთ ოქტომბერში რა მოხდა. ბავშვები ჩინური ძილი. კიდე საინტერესო თემა არის, რომ გამოიკვლიეს ტუტანხამონის DNA-ნი. და თქოს რომ კავკასიიდან არის, ანუ ქართული წარმოშობისა. ყველაზე ესეთი ზეზო ადამიანს მე იკარგებოდა ცოტა ხანი ის იყო. აი გამოჩნდა. აი გამოჩნდა ის. ზეზოს გეპი ამოივსო. ზეზოს და მზია შვილს რო ეძებდით, სად წაზულა? იქიდან ესენი წამოვიდნენ, ეთქვა დარჩათ რაღაცა. შვილი წავიდა და მე ვეღარ ჩამო. მოიტანეო და დარჩა. დარჩა იქა და რაღაცა. ან გაგზავნეს გაზი დაგჭა მე მგონი ბოშებული. ხოდა ის არის ერთ-ერთი კიდე დამამატებელი არის იმ ლეგენდის, ხო ყველა ცნობილი ადამიანი რო ქართველია რა, სადამ ჰუსეინი რო ქართველი იყო და ალ კაპონე რო ალიკა კაპანაზე არის და ხო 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 ცნობილი ლეგენდა არის. ეს შაჰაფაზის ბებია რო ის იყო ქართველი იყო. ეგ არ არის ლეგენდა. ნუ ნაპოლეონი ქართველია. ეგ არის ანეკდოტი. პუტინი ხო ქართველია და ქართველია. პუტინი ქართველია კი. ტუტანხამონი რო ქართველი, ისე თუ მართლა ტუტანხამონი ქართველი იყო, ეს პირამიდები იქ რას მიკეთებს? ჩამოვიტანოთ, რაღაცა მაინც გვექნება. ჩამოვიტანოთ, ან გავაგზავნოთ ვინმე კულტურის სამინისტროს. როგორ ეპყრობიან იქ ამ ქართული კულტურის ძეგლებს, ხო უნდა გავიტანოთ. მაგაჩო ვერ პირამიდა ჩამოვიტანოთ ერთი მაინც, რომ აქაც კონდეს რაღაცა და დაუდგათ სადმე, ქარელში. და ქარელში თუ ქარელზე? არა, ქარელი გადავდგათ უკვე ქარელზე, კაი. ქარელი გადავიტანოთ უდაბნოში? გამოვლენ სახლებიდან და ვერს მიხვდებიან. წარაფერი არ შეიცვლება, ხო? ერთი ძროხამოვა ბალახიდან, საბალახოდან და ფუნქვიშის ფუნქ. სადგამიში. სადგამიში. ისე პირ უკან ღიმილით მოყვება აკლე. ასე არა ხა. პირამიდის გამოტანა სფინქსი გამოვიტანოთ. სპინქსი კარელში დაუდგა. უცხი რო ბიჭო ჩვენი თავიც გვეყოფა. სპინქსი კარგია. ნუ კუზანოვი მე საკაიფო ცხვირს გაუჩინე. თან როგორსაც გინდა კეხიანი, აპრეხილი, ცუდი. კუზანოვი ცხვირია თუ კუზანოვა შეიძლება ძუძუებიც მიადგას. მიადგას. არა, ძუძუები თავისუფლების განდადება. აივნები ძუძუები. საერთოდ ცნობილი ძეგლები გადმოვიტანოთ და გაუკეთოთ ოპერაციები და იქნება კაი. კი, რა თავისუფლების განდაკებას მოგხვდება დიდი მკერდი, კი. დიახი, კეხიანი ცხვირი. არა, კეხიანი ცხვირი სფინქს. აჰა, მაშინ დიდი საჯდომი. დიდი საჯდომი ვის? იმას. თავისუფლების განდაკებას. აქ სეისმური ზონა და სიმძიმის ცენტრი რო დაბლა დაუტყვი. რო არ აკანკალოს. თუ პირიქით რომ მიწის ძვალზე რო ატანკა. მიწის ძვალზე განსაცდელი მთელი ქალაქი და. ტუჩების დაბერვა რომელ ძეგლს მოუხდება? დაბერილი ტუჩებიანის სფინქსიც გაიქნება სხვა. ესეთი. ესეთი და უცხვირო. რამოდენიმე ქართულ ვარშავას მაგონი. მიწის ძვალი. სად იყო მიწის ძვალი რა სამბობდი? ხო, მიწის ძვალი. მიწის ძვალი. მართლა? კი, მე სად იყო ეპიცენტრი? ყვარელში. ხო, ყვარელში იყო, მაგრამ 5 და რაღაცა 40 კილომეტრი იყო სადღაც. ამ არაფერი არ დაზიანებულა. ხო, რატო ვერ ვიგრძენი? გეძინა, დილას იყო ადრე. შენ გეღვიძა? კი. ვეღარ იძინე? გაღვიძებს ხო დილით ადრე? ეს რყევები. აა, არა, მე სხვა რაღაც ვიგულისხმე. მე გაგავიწყე. მოდი რაღაცა ცუდა ჩემტობეთ. მოდი გადავიდეთ.
გაგელოდებით 10 წელი არ არის. მოდი გადავიდეთ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილზე. ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილია სტუმარი და დღეს ჩვენთან სტუმრად არის თორმეტე შენგელი. ხო, სხვა შორის დღეს, ანუ როცა ვიწერთ არის დათოს დაბადების დღე და დღეს როცა ეთერში გავდივართ საღამოს დილით თორნიკეს აქვს ქორწილი. საღამოს დილით. ანუ ვინც ახლა გვიყურებს, ხვალ აქვს ქორწილი და წინასწარ ულოცავთ უსურვებს ბედნიერებას. ჩემი დოკტორი რო შემოვიტანო დაცი. ვინმე დაპატიჟებაში თუ გამოგჩა შეიძლება გამოვაცხადო რა. ახლა თუ დავამატებ. იქ ძალიან ბევრი მოგროვ. რა შევი როგორ ახლა? მაშინ შეიძლება ვიღაცები აღარ მოვიდნენ და ჩამოტვალ. ახლა. ეს ხო ასაძლევდა და სანამ დაიზამდა. შემო გაქსინჯოთ ბიჭო. ხოდა მე იმ დანარჩენ ბიჭებსაც ხო უნდოდა ჩეჩო. ერთი ამათი ჩრდილში მაქეი პა. რამდენი წელს ხარ თორნიკე? 21. ბიჭო რა პატარაა. აუ 21. 21 ის. 21 ისო? ჩვენ ვიცნობ ჩვენ საცოლეს. აუ მითხრა სხვათა შორის. ისა აგვიწერია. გადაღებაზე ყოფილ. სად, სად? გადაღებაზე ყოფილ ხართ რესტორანში, სადაც ლუდის რაღაცა. ხო, გადაღებაზე ვიყავით და რომ დაგვაყენეს მე, დათო, თორნიკეს საცოლე და ეკოფანგანი, ხო? კი. და სურათი უნდა გადაგვეყო. და მე შემაყენეს რაღაცაზე რომ არ დამერღვია ის. მე მეორე დღეს გავიგეთ ის გადაღებაზე ყავით. ენას ვერატრია ის ხელა ბაკალი ეჭირა მე სურათში მაგ. კი, ლიტრიანი ბაკლი, ან როგორ აწია. ლიტრიანი ბაკლით სვამ და ლუდს. ხო, ხვალ ქორწილი ნერვიულობ? არა. მომ ყველა წელი. ცოტა რაღაც ეიფორიაში შევდივარ, ნენე, რაც რო ახლოვდება. ხო. ნუ ალბათ ნორმალურია. ეიფორი. ეიფორია მე ნახე. ხალ ქორწილია და მარჩიშნიკი ა? ძას მუპავდა. გამოვთავთ კამერას და უუ! წავიდა. ტორტი ხო იყო უკვე, ის გოგო შემოუშვი. დღეს ვიყავს ექიმის ფორმაში, ხო? შემო გაქსინჯოთ ბიჭო. და მე დათოსთან მივედი ეს მართლაც უნდა. ჩემი ასაკი რო არ იყოს რაზე იყუმრებდა? არ, დღევანდელი თუ დღე ჩავარდებოდა. მე რამდენი სხვა დღე ჩავარდებოდა? სულამ დღეში ვარ. იმის რა ქვია, ფაჩულიას დეიდაშვილია შენი საცოლე, ხო? კი. მაგრამ დანათესავდები. დანათესავდები? კი. სხვა შორის ფაჩულია რო იყო აქ მოსული, უყურე თქვენ გადაცემას. და 4-ვე თქვით რომ საყვარელ კალბურთელი იყო ფაჩული. მოიცა. საქსიანი მოიყვა. ეგ იყო მონტაჟი. არა, ეგ როგორ იყო? ეს ეგ ფაჩულია იყო მოსული. ახლა შენ ხარ მოსული. ეგრე, ახლა მოსული. არა, ჩემი საყვარელი მართლა ფაჩულია და გამეხარდა რომ ესეთი კარგი ადამიანი ფარტესავი. რა და ეს გულწილზე? ამით გამოსავალი იყო. და ეს ბებერინგელი რა. ანუ სიძე ხედი ხო? სიძე, სიძე ხო. ვა. ხა რო გითხრა რომ რაღაცა იგი იმათ სიძეს ნათესავს იმათიანს რაღაცა აჯობებს იმაღლებს და რაღაც დაჩაგრავ ეგეც არ გამო რა გამო იქიდანაც თანაბარი ძალაა ფაქტიურად ამიტომ სამკულიანები რა სამკულიანი და ჩავტო ეს სიძეცოლიზმას რო დაინახავ ეგრე კოდლა მოდის
ბევრი ხალხი გეკონება. ვერტიკალური. ეხლა ისეთ ფაზაში ევროპის ჩემპიონატი და ნუ საქართველოს გამოეთიშა სამწუხაროდ რაღაც გვინდა რომ გითხოთ. შენ ეხლა რო გეთამაშა და არ ყოფილიყავი ავად, ალბათ ქორწილიც ვერ იქნებოდა ეხლა. და თან ალბათ ხო, ანუ ისე მაგ დაგეგმილი. ალბათ აქაც ვერ იქნებოდი, იმიტომ რომ რაღაც ხო არის ისე იყო დაგეგმილი, რომ ფინალის შემდეგი დღე არის ქორწილი. ფინალის შემდეგი დღე იყო ქორწილი. ანუ იფიქრე, ავიღებ და ჩამოვა. ხო და მედლით ვაპირებდი ჩამოსვლას რა. თასით განსხვავებული და აბა გავიმარჯოს და. არა. ე, დაასხი. დაასხი, შემოუშვის გოგო. ყოველ ჯერზე. და მოგეწონა ჩვენების თამაში. კი, ბიჭო მართლა მაგრა იბრძოლეს, ეს ყოველგვარი ხუმრობის გარეშე. ну იქ იყო რაღაც საჯობის ფაქტორიც იყო, მაგრამ როგორც ყოველთვის ისე არა მართლა იყო. და როგორც ყოველთვის ისე როაგებს და აუსაჯები და არა, მართლა კარგად თამაშია. არა, მართლა მაგრა ითამაშა და ბუმ რა მაგრა ითამაშა, ჩვენ რო გყავდა. ის ყველა კარგად ბურთელი გყავ საკმე მგონი. აა ერთი ორი არის. შენ ვინც იცი ყველა. და ყველა აქ გავიცანე. არა, მართლა კარგად ითამაშეს და ისეთი ბრძოლა იყო და მე წააგეს, მაგრამ მართლა კარგად ისე. ვერც ერთ გულში მაკილავს. არ გვეთანხმები. ნა არ მომგვრინე. ეს მურჩე შეგნებულად არ ლაპარაკობ. დღეს. NBA-ში თამაშობ, ხო? აა ბრუკლინში, ხო? დიახ. გადავამოწმე. ის კულტურის ნაწილშია ეს. რა ნომერი გეცოთ? 4 ნომერი გეცოთ, ხო? 4 ნომერს იცოდი, ხო? პაჩულიან და ოდაგანი. ხო, ეს იზახდა 4 ნომერი ვიქნები. მაიკას რო იცოდი. 41 მინდოდა და მე 4 დავიტოვე. აღარ ახსოვს ამას. გადაცემიდან გადაცემამდე ძლივს ვატა. არ ვიყურები გადაცემა. ყველა ჩაწერის წინ მეცნობი და აპლი. პირველ ნაწილში რა ილაპარაკა არა. არა. დღეს თქვენ ხართ ყოველდღე. ამას გონია თვითონ ერთსაყვენ ყველანის კომპლექსი. პირველ ნაწილში მე მგონი ჩემს კონვიცი და იმათაც არაფერი არ ახსოვს. კი, ესეთი სახე ქონდა იმ გოგოს. ვინ მოათრიეს ეს? ყანათ ვინმე პატარა. შენი გუნდის, რომელ გუნდში თამაშობ, იმ გუნდის მფლობელია პროხოროვი, ხო? პრეზიდენტობის კანდიდატის იყო რუსეთში. არის მაღალი ანადი. და აქვს 13 მილიარდი მე მგონი, ხო? სადღაც. ცრუმორწმუნე ხო არ არის თუ იცი? 13 არ ვარგა. 1 მილიარდი მომცე შეუნახა, 14 რო ექნება დაუბრუნდა. 14 როგორ იქნება? 13 როგორ უნდა გადაა? როგორც კი 13 და უკვე მისი პრობლემა. არა, ბევრი ფული რო აქვს, кайა. იცი რო 13 მილიარდი რო აქვს, 5 წლიანი რაღაცა შეიძლება გათვალო იმის იმედზე რა. დი. სესხის აღება შეიძლება რა თამამად. კი, აი 7 რო აქვს ვერ რისკავ რა. რამდენი წელია რაც იქ ცხოვრობ ამერიკაში? 1 წელი. შარშან წავარ პირველად. მოგეწონა? კი, სხვადასხვის ნიუ-იორკ ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ქალაქია. უფ. რაც მან გიორგის უძინია. ხო იცი NBA-ის თამაშზე რო ეძინა, ყოველჯერზე უყვება. კი, ნიუ-იორკ ნიქსი, ვაშინგტონ ვიზარდი და გიორგის ძინავს. ეძინავს, ჩამეძინა. ბიჭო რა უსუსურად იმართლებს ხოლმე თავს. იქ ხო რაღაცნაირი ვენტილაცია. ერთ შემთხვევა ქონდა მედაზე ზავიყავით ერთ ჩვენ მეგობართან და აქ ნიუ-იორკში? არა, არა, იქ, აქ. თბილისში. და ნაკრების თამაშზე იყო მოსული რა, ეს კალობში კარგად ვერ ერკვევა. ჩვენ დათოსავით რა. ხო, ვერ ერკვევა, ხო და ვერ ერკვევა, ჩვენკენ გამოიხე. და რაზგონება ახლა გუშინ ვიყავ ნაკრების თამაშზე და 20-25 რომ მოიგეთო, წამოვედიო. პირველად ის შესონება რომ იყო ხალხი ხო გავიდა და ამაზე უნდა მოიჭა და წავა. აჰ
და შენაზაზა ერთად რომ მოძრაობთ ის არ არის? რაღაც არ იქცევთ ყურადღებას. კი როგორ ცის? დედამიწაზე. სპეციალურად ხო ის ჯეშენ მიდიო მე სასაკე დავდივართ ხოლმე ეს ესა და ამოს. კი არა ერთად ძალიან საშიში. ესე სანდო მინდორზე რომ გამოჩნდე Google Maps-ზე გამოწნე Google Maps-ზე ნახავ პრინციპი. ამ მომენტში სად არიან? თან ამ ხელად მის დაჩრდილავენ. ერთი ამათი ჩრდილში მაქეიფა. ალბურთელების ოჯახიდან ხარ ხო? მამა, მამაც, დედაც, ჩემი დაც. ნახე, კალებს კალბურთი არ არის აქ და ამიტომ შეწყვიტა, მაგრამ პატარა რა იყო ჩემი დაც თამაშობდა. სახში რა ნომერზე თამაშობ? ყორგ ჯაბნიან. ეხლა ეხა უკვე გაუჩი. აუ, სახში რა მაგარი სიტუაცია იქნება? პულტი გადმომიგდება. პური ჩააწოდე. პური ჩააწოდე. სუფრაზე. ი პამიდორი დამინახა. და ტაიმაუტი საჭმელია და მეზობელი რომ შემოა რაღაც ერთი წუთი და შეიძლება. არა, მეზობელი რომ შემოის 100 ლარი მას ესხეო და მაგას. ერთი წამი რეგე. წუთი შეესვენებას რო იგე. სახლს რო გავდა საქართველო. ხალხთა კალათბურთი აღარ არის? მე მითამაშია ხალხთა კალათბურთი. ეხა ამ პრიჩოსკით უკვე აღარ ვიცი. ორი დრომდი თამაშობ. რა გინდა რომ მოიფიქრო? არა, გუნდის სახეს ვიხსენე. რაღაცა გვირილები ხო რაღაცა თაისის გვირილები ხო თაისის გვირილებში იყო გიორგი რატო თამაშობ თამაში გინდა თუ გასახდელში შეხვედრა არა გუნჩი კი არა მაგათ წინა აღდეგ ბიჭები ვე თამაშეთ გოგოს და წააგეთ სასტიკად ხო არა 15-0 გვიგებდნენ თავი მე ხუბზე გადახვედი სხვაგზე რა აღარიყო აუშარდნენ მე მომაბარეს ე ყველას დაბალი გოგო ვინცი და ეხა გოგოა და ვე ზავერ. იმას ყვარდა უცხო. ვერ დაფარა. დაობას. ხო და ცოტა დისტანციაზე ვიდექი და სამჯერ ესრო და სამკულიან სამივე ჩააგდო. მე ახლა მივიწი. მე ახლა მეცა და ნომერიც გამოარტვა. ახლა მეცა მამაკაცობამ თავისი. მე სხვასაძებდა და სანამ ასით უნდა დაიწყო. მე იმათ უკვე იმათ ეგალანტალებს, ანალებს. რამინერად გამოძრე სამში დავაცადოთ მეგობარია. მე ფასაძლევდა და და მე ის შეიძლება ვიყურებს, გაიგე? შეიძლება არ არის გამორიცხო. ხო და მე იმ დანარჩენ ბიჭებსაც ხო უნდა და ჩეჩო. ტელეგუნდი სანამ შევეჩვიე. როგორ უნდა ეთამაშო გოგოებს ალბურთი 15-0 უკვე წინ იყვნენ და მე წურჩესვენება ჩვენც გამოგვივიდა კარგად თამაში და 15-15 რო გახდა იმათი მწურნელი მიხდა რომ უკვე მოუგებდით და აღარ გვინდა მეტი თამაში. დაამთავრა ასე რომ ფრევე თამაში. ო კარგად დაი. არა და კარგად დაი.
აუ მარიდან უფრო საინტერესო ისტორია ჩანდა. არა უჩას ამოვჭრით ბოლოს. არა სახელი აღარ მახსოვს იმუც, არა და სახელებს კარგად ვიმახსოვრო. ეთყობა მეც მომიკატა. გოგოსი? ისე დღეში იყავი რა სახელი და გამახსოვრო. შენი თამაშია ამერიკაში სტრიტბოლი ხო ის არის პოპულარული. არა, არ შეიძლება ჩვენცის კონტრაქტში ვიწერია რა. ახლა? რამე არ იდგინოთ ბიჭო. აა, მაგითო. თუ ისეთ ხო ჯოგბურთელებს არ ათამაშებენ მაგიდის ტენისს, იმიტომ რომ ხელს აპუჭებს თუ რაღაც. მე მეტი რაღაცა ეგეთი ხო არა. ჩვენ არ შეგვიძლია თუ რაღაც ივენთი არა რომ მაინდამაინც ნოვითამაშოთ. ისე არა. კიდე რა გაგაგზავნი მაგ კონტრაქტი. აუ კონტრაქტი არის ეს ესეთი ხო ალბათ რა. ხო. აა. წაკითხული გაქვს ბოლომდე? თუ ისე მოკლეში ნარს და ვიღაცას აქ წაკითხული და მოგიყო. ჩემი აგენტი კითხულობს. აჰა. კიდე გვახაგზავნე მოტოციკლეტით სიარული. ანუ რა დაზღვევა ტრავმა. ა მე მგონია თქვენი ზომა არისო და იმი. არა, ზუსტად ეგ ზომები არის, ჰარლეები და ანდიდებია. ამ კიდე თხილამურებია. თევზაობა? თევზაობა? თევზაობა რამდენიც კი. სოკოს ჭამა, ეხო წამლავს ხან და. ნადირობა? გამოხდილი წყალი უნასვა. გამოხდილი წყალი. აუ, ეს ძალიან უკვე. ამას ამოვჭრით რო სვამ. იმან რამე არ დაგაზარალონ. ვა, კიდე რა შეიძლება? ისიც აკრძალული ექნება და ერთ ბორბლიან ველოსიპედზე. გაჩნია თუ გვერდზე პატარა ბორბალია, კი შეიძლება. დრამე ის არის რეჟიმი ძალიან მკაცრია. არა, არა, იქ ევროპაში უფრო მკაცრი რეჟიმი იყო, სხვა შორის ვიდრე იქ. ხო, იქ ანუ გეძახიან პროფესიონალს და შენ თვითონ ისე შენ თავს რა არის საჭირო რომ იყო მზად თამაშისთვის. ანუ შეიძლება რომ ვარჯიშტი არ მიხვიდე? არა, შეიძლება არ მიხვიდე, მაგრამ 20000 დაგიჯდება. გაციებული ვარ ხო? 20000 დაგიჯდება. აა, ხო და ამ დროსად უნდა წახვიდე ისეთ ისეთ ადგილას რომ 20000 შოუ ერთ საათში და ამიტომ ყველა დადის ვარჯიშტი. ხო, ზუსტად მაგ მოტივაციით და მოტივაციით. ანუ ხანგრძლივ ცხოვრებაში რამეს აქტიურ ოპერაციას ვაქვს რომელიმე სოდესმე გაკეთებული. ეს ჩემი ნამდვილი მკერდი გონია. ინადები ვიწყობათ როგორ იმპერიოზე. ეს მამამ დაგიწერა. და ისე თავარი არ გიკითხავს, ტრავმის ამბავი როგორ არის? კარგად მალოთ, რეაბილიტაციის პროცესში ვარ ახლა. და ოქტომბრიდან ისკვა ოპერაცია რაღაცა არ ქონია, ხო, უბრალოდ ოპერაცია მქონდა. მენისკის ოპერაცია გავიკეთე. ანუ ზამთრ იგი ვერ გაიგე. ზაზამარა კუსლზე გაიგეთ რაღაც. ქორწილამდე მოგირჩებაო შენზე არ არის? აი, ეგ ზუსტად ეგ არის ჩვენ. გადაცდა ცოტა ქორწილს. ეს არის, რა ქვია, უკვე არა, ხა უკვე უკეთესად არის რა. დაახლოებით რამდენს გეუნებიან ექიმი? დროს თუ არ არის? ანუ როდის დაიწყებ? ოქტომბერში ვიწყებ ხოლმე. აჰა, ხო, აი მე. რაღაცა. ყველა ოქტომბერს ეწოდება გაგიჟდები. გაჩერებულია ხოლმე. ექიმები რამდენს გეუნებიან, გეუნებიან დროს რომ მითხე მეთქი ანუ ევაპარა. ეე, აქ ყველა სიტყვას უნდა დააკვირდო. ჩასაფრებულია ხო? მოდი გადავიდეთ მესამე ნაწილზე ჩვენი გადაცემის, ეს არის კითხვა პასუხი დარბასთან. კონტრაქტით კითხვებზე პასუხის გაცემა. დიახ. დავით ლაბაძესთან აქვს მე კითხვა, ნუ პირველ რიგში გილოცავთ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარით და მაინტერესებს თქვენს განული ხანგრძლივ ცხოვრებაში, რამეს ხომ არ შეიძლება? ხანგრძლივი უფრო ისე რომ რამე ცოტა უფრო ადვილი სიტყვით რომ შეიძლება. ანუ ხანგრძლივ ცხოვრებაში რამეს რევოლუცია უღო აბა რამეს ხარ შეცვლიდიო? შეცვლიდიო, ხო? შევცვლიდი. სადღაც 20 13 წლის რო ვიყავ, იქ რაღაცა პატარა პერიოდი მაგ შეცაცვლე. რაღაცებს შევცვლიდი რა. შე რა შეცვლიდი გიორგი შენ ხოლმე? უფ, ბევრ ამის წა. მაგალითად პირველ სხვა ქვეყანაში დავიბადებოდი. ხალთა კალათბურთ არ გაეკარებოდი. რატო კაია ხალთა კალათბურთ? რა გენახულება რა. შემდეგი შეკითხვა? შეკითხვა მაქვს ასეთი. ჯეკი ჩანი მოერევა თუ ჯანელიზე?
ერთი წამი ჯეკი ჩანი ცოცხალია? კი. მაშინ ჯეკი ჩანი რა. არ მოკვდა ვიღაცა ხო მოკვდა რა. ეგეთი, ეგეთი. ბრუსლი, ბრუსლი იყო ის. აა, ბრუსლის მოვერევი. ბრუსლი ვარჯიშობდა და გული გადაიქცა კუნთად. ხო იყო ეგეთი ლეგენდა. შენ გახსოვს ეგეთი ლეგენდები? ეგ ეგ მახს. კი. და ხელებს რო ისერავდა და მარილს იყრიდა. ხო, რომ მაგარი ხელები. არა, ესე ისე. აქ ადა მე რა. ხო, ისე ეკეთავდა. მე ვიცი, იმიტომ მოკვდა რომ ეს ციგნის კითხვა უყარდაო. და ვიღაცა ეს ციგნი მოუწამლა და ესე გადაფუძა. ეს სტალინი. და მაგ ისტორიაში ყველაზე დაუჯერებელი ცი რა არის? რო რუსის უყვარდა ციგნის კითხვა. გამორიცხულია იმას, რომ წინ წაეკითხა. რანაირი შეხედულება აქვს ბრუსლიზე ვგიჟდები. დიახ. მოგესალმებით ბატონო დავით, გილოცავ დაბადების დღეს. სად ვინ ლაპარ რა ხდება? უკვე დრო. არ გაგატა. ზემოთ უნდა აიღო. დაგვენახეთ ვინ ლაპარაკო. აი მე დავინახე. გამარჯობა. გამარჯობათ. გილოცავ დაბადების დღეს, გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. გიოლაქვა ჩაწერილი ჩაწერაზე ცოტა ზღელავ და ბატონ გიორგის თამაკ შეკითხვა. რატო ხართ მოწენილი? ტელევიზორიდან ასე ჩანს და რატომ არ იღებიხართ? მე ვთქვი წევან, რომ ჩემი ნება რა ყოფილიყო სხვა ქვეყანაში დავიბადე. დავიბადე აქ და ვარ მოწყენილი, რა ვქნა. რომელ ქვეყანაში გინდა და რა დაბადებული? სირიაში. ალბათ უფრო იტალიაში დაბადება კაია და იტალიიდან მე წადი სადაც გინდა. ესე ჩვენსაც კი არა. ხო, შეიძლება რას გახვალს არა. ნეიტრალური ქვეყნები არ მომწონს. ხო და სად მიდიხარ იტალიიდან? აი, სადგინდა რომ დაფუძნდე. არ უნდა, მე მგონი ამას დაფუძნება რა, ბოდიალი. ამას მოუხდებოდა უფრო ჰოლანდია. არა. წანწალი მიყვარს ხათაშოს, ხან იქ წავიდოდი, ხან აქ. თანაც გამოგივლიდი. ეგრე არ ჩამოწანწალდი ქუთაისიდან. მას მოუხდა თორე არაფერი საწინააღმდეგო არ ამაქია. შემდეგი შეკითხვა სანამ შემომიტია. გამარჯობა, მოგესალმებით. პირველ რიგში ვულოცავ ბატონ დავითს. დიდი მადლობა. ასეთი მოს კითხვა, ვინ არის ისეთი სტუმარი, ვისი მოწევას თქვენ გინდათ და არ მოდის? ო თათო. მოგილოცეს და ბარემ შენ უთხარი, წარმო. მე ვერ ვიტყვი მაგას. მინდა თქვი და ამოვჭრეთ. რა, ბევრი ადამიანია ეგეთი. ბურსლებადიჟებით უკვე რამდენი ხანია. პრეზიდენტობიდან წავიდა, მაგრამ მაინც არ მოდის. ობამა გვინდოდა. წერილებს ხო წერდით ჩვენ? წერდით. აი იმ დროიდან სააკაშვილიც გვინდოდა, ივანიშვილიც, მაგრამ ხო გლეხი ხალხისთვის არც ერთი არ. იო, კიო, გვეუბნებიან და მეરે ზემოთ რავლენ, აპა. დიახ. საღამშვიდობის. გავიგე რომ გადაცემის მერე დავით ლაბაძეს უმზადებთ სიურპრიზს და ბიჭებს მიგყავთ ქალებში. ქალში არ გამო, ქალებში. და რა მაინტერესებს? ეს ქალები რა ასაკის იქნებიან? ერთსა მე მაინტერესებს. მეც გარეული მომაქს. პარემ მაცი შიგში გავუშ. პარემ გადავატარო. ამაზე როგორ უნდა? შენ ეხა საყედოც იმაშვება. შენ თუ მოდიხარ, ესე იგი ჩინური მასაჟი თუ ვერ გამოუძურებ. ესე იგი ვიღაცა დარჩა ისე. ჩანელ მე ფონიშე. არა უშავს მე. ძველი კონტაქტები უნდა ამოყა. მე და შენ წავიდეთ ერთად. ხო გაქასილე. ასე გამატე და ჯანელაც სამოვა. და ისე და აკამ. მოკვდები სიცილი. შენ
შემდეგი შეკითხვა? დიახ. გამარჯობა, პირველ რიგში ბატონ დავითვლოთ საუბარების დღეს და შემდეგი კითხვა. დიდი მადლობა. ქალთან არა ვარ ნამყოფი და პირველ ჯერზე ვის მირჩევთ? ქალს მაინც. ნუაი ხელს. ჯობია ექსპერიმენტებს შეეში. აბა კიდე ვინ არ არის ნამყოფი? შეკითხვა რა ნამყოფი მიაწოდეთ მიკროფონი. შეკითხვა გვაქვს? დიახ. გამარჯობა, დათო გიოცავ დავადებით პირველად. ამაინტერესებს. პლასტიკური ოპერაცია გიოქთ რომელიმე სოდესმე გაკეთებული? არ გეტყობა? შეუხედა. არა ისე რა არ გეტყობა? ეს ჩემი ნამდვილი მკერდი გონია. მოცოცილარია გადახდი. 20 და 20. არა 30 და 10. კეთა იაპიდაჭდა. გვაქვს შეკითხვა? ხა კეთა იაპიდაჭდა, ეგი მიიყო ცაცია და ეს მიადვილდება. ბატონო დავით, თქვენი ასაკის პიროვნება სავარაუდოდ კომუნისტების ტკბილ პერიოდს მოეწროდა. თქვენ როგორ მისტირით? ძალიან გვაინტერესებს. ხარეც რემ. წინადადებების წყობაც როგორ იმ პერიოდში? ეს მამამ დაგიწერა. მამა მომიკითხე. სიყრაბს უსადაზე ბატონო დავით, სავარაუდოდ ამბობენ კოლმეურნეობის მუშაკები. გვაქვს შეკითხვა? აღარ არის? აღარ არის, გამოგვიცალეს ყველაფერს. რავსვით დღეს. გადავიდეთ ჩვენი გადაცემის ბოლო ნაწილზე. ბოლო ნაწილია რა გვასწავლა დღევანდელმა გადაცემა. მ გიორგი დაიწყებს. ის გვასწავლა, რომ ეს სამი წევრი იყო საქართველოს ნაკრების უკვე. და რონახავ მარკო ის მეოთხე. ვინ მეოთხე? ბოისა ხო ყავდა? ბოისა. ბოისა სადღა არის? ხო იყო მაშინ როცა ყავდა. ბოისა არის ახლა მოცეკვავე, ანატოლი ბოისა. და მარკო იშვის რო ნახავ მოემზადოს უთხარი. რაღაც. სანიკიძე? სანიკიძეს მარკო იშვის დავაბარებ. რა გასაოცარი გადაცემა. მეოთხე თუ ყავდა, ოდნავ თამაში ხო უნდა ესწავლები ამ გადაცემას ჩვენთვის. არა და აგერ მე და ირაკნიცადე და არაფერი. მაგას ამ შემოვა. აერია რიგი, იქ როგორ არის ცი ჯერი სიწებს მე ეს. უბრალოდი და რაღაცა უკვე. და არის წამლის დროზე გადაულ. და უკვე გალომე ტაშში ხელი წყალი ჩააც. ვიბაცინოთ. ქარეთ გადაუდა ურევს მე რე. მე მგონი უკვე გადავიწყე. ირაკლი. მე რა მასალა დღევანდელმა გადაცემამ და მასალა ის რომ აქამდე რომ მეგონა რომ გიორგის კარგად ვიცნობდი, წარეთ უცნობი. თურმე რა ცხოვრებით უცხოურია. ბობოქარი. გარიდან აქ მიღაბი. შიგნით დუხს ყველა. უკვე მანდილოსნები აქტიური. ნახე ინტერესი გაჩნდა. აკრძალული ხილი. რა გასწავლა დღემდე გადაცემა? მე რა მასწავლა, რა მასწავლა. ეს ახლა ქორწილზე ფიქრობს და დაამ. ახლა რა ზეფიქრობს? 1 2 3. უი მართლა ცეკვას აპირებ თუ ის არის? კი, კი. და დაწუნებული ვარ ივარჯიშე ცოტა, ხო? ხო. რომ გარბენი არ გააკეთო. მოთ ფაქტუნ თუ ფაქტუნ. ის თუ ის მინიმუმი უნდა შეიძლება. თუ მაგას ქორწილში რომ მოვალთ მე რეუნა. ماشي აკვიგეთ. ესე ჩახტომები რო არის ხო ეს ცეკვაში ვიღაცა რომ შემოგიხდება. ეგ ხოციძე არ უნდა იყოს, ეგ მეჯვარე. თოკოსთან საშიშია, შეიძლება დაგაფაროს ეს. ვიღაცა თავი. ან მოხსნას. ან ავისო დღეს და ქორწილს მან 10 მოხსნა და 10 დაფარება თუ რო სტატისტიკა შევა. ალბათ სანამ აცოცდები, მანამდე ჩამოსვლა ისოდე. და
ეგ რა თავის ძროზე დათოს ეს სამა. ეხლა იმას ეს ბარინგებო. შეიძლება გასწავლო. ამ ეხო თქვი. რა თქვი? არაფერი არ იცი, რაღაცა გასწავლე. 57 წელმა ვერაფერი მასწავლა. ერთი გადაცემა რას მასწავლა? ირაკლი. თან ეგ კი ასწავლა, მაგრამ ეგ კი აღარ იმახსოვრება. ეე, მე კიდე მასწავლა რომ არ უნდა დასწინო არავის, სულ რაღაც 10 წელი გავა. გაი ფრენს და მეც ჩამიგდები ხელში, ერთი რაღაცა რაც თავარია ყველამ ვიცით და არ გვისწავლებია, ეს ნახერათ ის ტექნიკურად გადავედი. ყოველ შაბათს 11:00-ზე.